თქვენ უსმენთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიოს ედუსტრიმს. თვალი გვადევნეთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმის YouTube-ისა და Facebook-ის გვერდებზე. მოგესალმებით, მე ნანა ყავრელიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი პოდკასტის სტუმარი გახლავთ კარიერული და პიროვნული განვითარების მრჩეველი ბატონი ალექსანდრე სუარიძე. დღევანდელი ჩვენი პოდკასტის თემა იქნება პრობლემა როგორც შესაძლებლობა, თუ როგორ ვაქციოთ სირთულეები ჩვენი ზრდის გზად. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიხარია ესეთი შესაძლებლობა, რომელმეცა მით უმეტეს ჩვენ ძალიან ძვირფას და ლამაზ რეგიონში. ალექსანდრე, სანამ ისე უშუალოდ ჩვენი თემატიკის განხილვას დავიწყებ, მინდა შესავალში გავაკეთო, რომ დღეს აი 21 საუკუნეში საკმაოდ ბევრ სირთულეებს ვაწყდებით ადამიანები და ხშირად ეს ადამიანური სისუსტეები გვაიძულებს, რომ რაღაცებს დავნებდეთ და არ მოვახდინოთ გარკვეული გამოწვევების სწორად შეფასება. აქედან გამომდინარე, ეს თემატიკაც ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისთვის, რომ უფრო უკეთ მოვახდინოთ პრობლემების აღმოჩენა, იდენტიფიცირება, მისი შეფასება და შემდგომში უკვე სწორი ნაბიჯების დაგეგმა. ამიტომ გკითხავდი პირველ კითხვას იმას, თუ პრობლემა, როგორც შესაძლებლობა, ეს არის მხოლოდ რაღაცა ოპტიმისტური ხედვა თუ გარკვეულ ღრმა ფილოსოფიურ დატვირთვას და ასევე პრაქტიკულ მიდგომებს მოიცავს. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და კარგი კითხვა. მე ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ ოპტიმისტური ხედვა ფიქრობ არ არის, რადგან ამ მიდგომას, ამ გადაწყვეტილებას, ესე ვთქვათ, მე ამას დავარქმევ, ეს არ არის უბრალო რაღაც ფიქრი, ეს არის გადაწყვეტილება. ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას და ვირჩევთ, რომ პრობლემა სწორედ კივილიდან გადავიდეს შესაძლებლობაში. ეს თქვენი არჩევანია, პრობლემას მივიღებთ როგორც ტკივილს, თუ პრობლემას მივიღებთ როგორც მაფრთხილებელ, ესე ვთქვათ, ინდიკატორს, თუ რაში გვჭირდება მეტი ყურადღების დახარჯვა, მეტი მობილიზება, მეტი, ესე ვთქვათ, რაღაც კუთხით კონცენტრაცია და ვფიქრობ, რომ აი სწორედ ჩვენი მაფრთხილებელი სასიგნალო ეფექტი უკვე თუ გააჩნია პრობლემის გაჩენის მომენტშივე ამ მოვლენას, ეს არის უკვე ის გადაწყვეტილება, რომ ჩვენ პრობლემასთან ურთიერთობას ვიწყებთ არა როგორც ტკივილით, არამედ როგორც შესაძლებლობის საწყის. ანუ ეს მარტო პოზიტიური, ანუ ოპტიმისტური ხედვა არ არის, ეს გარკვეულწილად ფილოსოფიურ დატვირთვასაც ადევს. დიახ, და ოპტიმისტურად შეიძლება შევხედოთ ყველაფერს, მაგრამ პრობლემასთან ურთიერთობაში თუნდაც შესაძლებლობის დანახვა შეუძლია არა დაუშვათ პესიმისტურად მოაზროვნე ადამიანსაც. ნებისმიერი ემოციური მდგომარეობაში მყოფ დაუშვათ ადამიანს, თუ იმ მომენტში ესე ვთქვათ, რას გრძნობს ადამიანი, შესაძლებელია დიდი დატვირთვა და მნიშვნელობა აღარ მიეცეს, რადგან ადამიანის მზაობა იქნება მიმართული პრობლემასთან კომუნიკაციაში, როგორც შესაძლებლობის დანახვის და აღმოჩენის, ესე ვთქვათ, მზაობასთან. და უკვე აღარ უყურებთ, აღარ გვაშინებს და რაღაცა არ ვიწყებთ ჩაკეტვას საკუთარ თავთან და შიშს, რომ ვაიმე ეს პრობლემა მე რაღაცა დიდ სირთულეებს მომიტანს. ცხოვრებაში გქონიათ თუ არა ესეთი ძლიერი გამოწვევა, პრობლემა, რამაც აი ამ აზროვნებამდე მიგიყვანათ? ეს კონცეფცია ალბათ მარტო ეს ფრაზები არ არსებობდა ბუნებაში, ხო? პრაქტიკულადაც თქვენს თავზე რაღაცას გამოცდიდით. დიახ, რა თქმა უნდა, ჩემი საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ესე ვთქვათ, დღევანდელი ცნობიერება, აზროვნება, ჩემი განათლება და ცოდნა მაინც ყველაფერს ვაფასებ, უყურებ და ვამბობ, რომ არის პრაქტიკული ცოდნიდან გამომდინარე. მე მომიწია, დიახ, ზუსტად ესეთი გადალახვა ამ ეტაპების და მე ვიძახი და ვფიქრობ, რომ კარგი იქნებოდა, რომ ისე მიმხვდარიყავით და ისე მივხვდეთ, რომ არ მოგვიწიოს ესე მტკივნეულად რაღაცის გამოცდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ რომც მოგვიწიოს, არა უშავს, როგორც მე ვფიქრობ, რომ მადლობა პირიქით, მომიწია და მივხვდი, გავიარე და ვისწავლე და სხვათა შორის გაჩნდა თუ არა ესეთი დიდი პრობლემა და ის გრძნობა, რომ მე ვაიმე გამოსავალი აღარ ჩანს და თითქოს იმედიც ქრება, მაშინვე რაღაცა ახალი ძიებისკენ მიდრეკილება სწორედ ამ უიმედობის ჟანრს გაჩნდა და რო არა ესეთი დიდი პრობლემა შეიძლება ამ ცნობიერების ცვლილებამდე ვერც მიმსულიყავი. ასე რომ დიახ, სამწუხაროდ გეთანხმებით, რომ მომხდარა არაერთი. ალექსანდრე, ხშირად, როდესაც ადამიანი პრობლემის წინაშე დგას და მის გარშემო მხოლოდ ნეგატივი ტრიალებს, აი ამ მომენტში თითქოს რთულია შესაძლებლობა ამოიცნოს. ან ძალიან ძლიერი უნდა იყო ადამიანი, რომ შეძლო, რომ ყოველ გამოწვევაში, ყოველ პრობლემაში უფრო პოზიტიური კუთხით შეხედო და სირთულეების გადალახვაზე იმუშაო. იმ ადამიანებს, ვისაც პირობითად ჯერ ან გამოცდილება არ ქონია, ან უბრალოდ იმ ეტაპამდე არ მისულა, რომ ეს გამოწვევა თუ პრობლემა შესაძლებლობა დაინახონ, რა არის პირველი ნაბიჯი აი ამ ტრანსფორმაციის დაწყების წინ? დიახ, რა თქმა უნდა, ეს მარტივი, ესე ვთქვათ, იოლი საკითხი არ არის, რომ გინდა თუ არა პრობლემა გაჩნდება თუ არა აუცილებლად შესაძლებლობად ყველას შეუძლია ეს დაინახოს, ძალიან მარტივია და ავდგეთ და უთხრათ, რომ ესე გააკეთეთ და ხვალიდან პრობლემები აღარ იარსებებს. ეს სამწუხაროდ ესე არ ხდება და რა თქმა უნდა რთულია და მესმის იმ ადამიანების, ვისი მდგომარეობაც დღეს განსხვავებულია ვიდრე ჩემი ან ისეთი ადამიანების, ვისაც პრობლემებთან კარგი ურთიერთობა გვაქვს. ესეთ დროს ჩვენ საკმარისია რომ გავიაზროთ, რომ ინტერპრეტირება უფრო მეტია, ვიდრე ის მოვლენა, რომ რაღაცა ყველაფერი ცუდად არის. ანუ ჩვენ გონებაში პრობლემის მნიშვნელობა ჩვენივე, ესე ვთქვათ, შეიძლება ჩვენ და დამოუკიდებლად, მაგრამ ან შეიძლება ნებით უფრო მასშტაბური და დიდი ხდება, ვიდრე რეალურად არის. ალბათ გინახავთ ისეთი ადამიანი, რომელიც გამოვა გარეთ პირობითად და დაინახავს, რომ მოღრუბლულია და გაწვიმდა. და всё, მისთვის ის დღე უკვე ყველაფერ ცუდთან ასოცირდება. მე როცა მომინდა გარეთ სეირნობა, მაშინ გაწვიმდა, მე როცა ესე ვთქვათ რაღაცას გეგმავდა სადაც წასვლას, აი ახლა ეს წვიმა, ყველაფერი ჩამეშალა, რა აზრი აქვს ამ ცხოვრებას, რა საშინელებაა და შეიძლება მართლა სასუწარკვეთილებამდე მიიყვანოს თავი იმ ისეთი მოვლენის გამო, რომელი მოვლენაც შესაძლებელია რამდენიმე საათში, მომავალ დღეს ან თუნდაც ძალიან მალე, საათის ზარდაჭი და შეიცვალოს. შესაბამისად, წვიმა არის მოვლენა, რომელსაც შეგვიძლია მივუდგეთ თუნდაც ნეიტრალურად თუ პოზიტიურად არა და არ გაგვიხარდება წვიმაში სირბილი, მაგრამ ნეგატიური მიდგომა ვფიქრობ ყველაზე მავნებელი და დამაზარალებელია. ამიტომ ეს უკვე ჩვენი დამოკიდებულებებია და ჩვენი გადაწყვეტილებები, რომ ზო გაწვიმდა და ჩვენთვის ყველაფერი დღეს ცუდად არის. რეალურად ესე არ არის და ყველასთვის გაწვიმდა და დაუშვათ რატომ არის მაშინ ადამიანი, რომელსაც წვიმა რო წამოვიდა, მაშინ გაუბრწყინდა თვალები. ამიტომ ჩვენ უნდა გავარჩიოთ თუ რა მოვლენა არის რეალურად და ამ მოვლენას ჩვენთვის რა სარგებელი შეიძლება, ესე ვთქვათ, მოჰქონდეს. თუნდაც პრობლემად ვთვლიდით. მაგალითად, ვთვლი, რომ პიკნიკზე ვერ წავედი. ძალიან მარტივი, ესე ვთქვათ, მაგალითი რო ავიღოთ, გეგმავდი პიკნიკზე გასვლას, მაგრამ გაწვიმდა და ვერ წავედი. ეხლა მეორე მხრიდან რამე შესაძლებელია მას დადებითი, ასე ვთქვათ, მოიტანოს. შეიძლება ვთქვათ, რომ მცენარეებს, რომელსაც ესე ვთქვათ, სიცხე ავნებდა, აი მათთვის ისევ ჩემივე მცენარეებს, რომელიც ეზოში მაქვს, ან ადამიანებს, ვისაც ძალიან ჭირდებოდათ, ესე ვთქვათ, წვიმის ამოსვლა სხვადასხვა მიზეზების გამო, გვალვის, მოსავლის თუ ასე შემდეგ, მათთვის ძალიან დადებითი მოვლენა. და უშუალოდ ჩემთვის შესაძლოა დასვენებასთან ასოცირდებოდეს და ვთქვა, რომ აი აღარ წავედი და დავისვენე. წიგნი წავიკითხე უკვე განათლებასთანაც, შესაძლებლობები გამეხსნა მე, გასაგებია პიკნიკი ვერ დავგეგმე, მაგრამ ახალი, ესე ვთქვათ, გეგმები დავსახე, რომელმაც შეიძლება განათლება, ასე ვთქვათ, ცოდნა პირობითად დავრეკო ახლობლებთან, როცა არ მეცალა პიკნიკზე ყოფნის დროს ვერ დავრეკავდი. მოვიკითხო ისეთი ადამიანები, ან გადადებული საქმეები გავაკეთო, დავამუშავო დოკუმენტები, ან ისეთი საქმე, რომელიც მერთულებოდა და ამისთვის დრო არ მქონდა და შესაბამისად მერე რა თუ ერთი რამე გადაიდო, შესაძლებელია მეორის დაგეგმა ისევ სასარგებლოდ. და მერე ვიტყვით, რომ უი, კიდევ კაი გაწვიმთ. თორემ მე ამ საქმეებს ესე ვთქვათ ვერ მოვაგვარებდი. აი მერე ჩვენ თავს ხო მაინც კმაყოფილი უყურებთ, რომ კი წვიმამ გვაიძულა სახლში დავრჩენილიყავით, მაგრამ დავრჩით და პოზიტიურად გამოვიყენეთ, ანუ სასარგებლოდ, რაციონალურად გამოვიყენეთ დრო და მივიღეთ ძალიან კარგი შედეგიც. არა და შეგეძლო, რომ ბალიშის ქვეშ გვეჩხუბა, გვეტირა, გვეყვირა, რომ რატო გაწვიმდა, რომელიც ჩვენზეც საერთოდ არ არის დამოკიდებული, გაწვიმდებოდა თუ მზე გამოვიდოდა. ალექსანდრე, თქვენ ეს განიხილეთ უფრო პიროვნული კუთხით და თავში ვახსენეთ, რომ ხართ ასევე კარიერული განვითარების მრჩეველიც. აი დასაქმების კუთხით რო შევხედოთ იმ გამოწვევებს, რაც არის და რაც უნდა ვაქციოთ შესაძლებლობად, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ვართ თუნდაც სამსახურის მეძიებლები. ამ დროს როგორ უნდა მოახდინოს ადამიანმა აი ამ პრობლემის თუ გამოწვევის გაანალიზება და პოზიტიურად შეხედოს? კი, ძალიან რთული მომენტია ეგეც, იმიტომ რომ უმეტესი სამსახური ეძებს გამოცდილ კადრს და ესე ვთქვათ, პერსონალს, უმეტესი ადამიანი კიდე ეძებს კარგ პირობებს სამუშაოს და კარგი პირობები გამოცდილ კადრს ესე ვთქვათ პასუხობს და როცა ახალად იწყებ, კარგი პირობებიც და კარგი ესე ვთქვათ სამსახური ყველა კრიტერიუმით ცოტა რთულად საშონელია ხოლმე. მერე ზოგი ბედს აბრალებს, ზოგი რა ვიცი, ბევრი ესე ვთქვათ რაღაცას მოიშველიებენ ხოლმე, რის გამოც შეიძლება თავის თავს ესე ვთქვათ გაუგონ, რომ აი რა ვქნა, სხვა გზა არ არის, ამით უნდა დავიწყო. მაგრამ მე ვთვლი, რომ თუ მიხვალ სამსახურში, სადაც, ნუ ბიზნეს დაწესებულებაში ან ნებისმიერ ესე ვთქვათ სამუშაო ადგილზე და შენი გეუბნებიან, რომ შენ არ ხარ საკმარისად კომპეტენტური ამა თუ იმ საკითხში და შენ ვერ იმუშავებ აქ. ჩვენ პირველი მიდგომით შეგვიძლია, რომ აუ ეს არის პრობლემა, აზრი არ აქვს პირობითად, აუ მართალია მე ვერ დავსაქმდები ამ სპეციალობით, მოვიწყინოთ და მოვძებნოთ სხვა სპეციალობა, რომელიც ესე ვთქვათ არ მოითხოვს ამა თუ იმ ცოდნას თუ კომპეტენციას. მე ამაში ვერ დაგეთანხმებით და ვერ დავეთანხმები იმ ადამიანებს, ვინც ესე ფიქრობს. რადგან ეს კი გარკვეული სახის სირთულეა და პრობლემად იქცა, რადგან ვერ დავსაქმდით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მანიშნებელია თუ რა გვაქვს სასწავლი. თუ ჭირდება დავუშვათ კონკრეტულ სპეციალობას, ნუ სამუშაო ადგილს გარკვეული სახის ხარისხი, ესე იგი უკვე მე მესიჯი მივიღე, თუ რა ხარისხზე უნდა ვიფიქრო, რომ ავიღო. მერე რა როგორ უნდა ავიღო, სად შეიძლება მის მოპოვება და ასე შემდეგ, ძალიან მარტივია დღეს, ესე ვთქვათ, ინფორმაციის მოძიება, ნახვა და მიკვლევა. დაუშვათ თუ რაღაცა უნარებზე იყოს საუბარი, რომ მჭირდება გარკვეული სახის უნარები, რომელსაც თქვენ დაუშვათ ვერ ფლობთ გარკვეული სახის ტესტირების შემდგომ, უკვე ეგეც მესიჯია და მოწოდებული ინფორმაცია რაზე უნდა ვიმუშაო. ანუ გამოდის, რომ თითოეული ბარიერი და შექმნილი პრობლემა არის ჩვენი მანიშნებელი, ასე ვთქვათ, საყურადღებო წერტილი, რაზე უნდა იმუშაოს ადამიანმა და რა არის დღეს პრიორიტეტი. თუ გინდა ამ ადგილზე მუშაობა, აუცილებელია ამ სტანდარტის აღება, ამის სწავლა და ძალიან მარტივად უკვე ხვდები ჯერ რაზე გაქვს სამუშაო, რომ აქამდე მოხვიდე. თუნდაც შესაძლებელია მერე ცოტა სხვა განხრით იმუშაო დროებით, დიდი მიზნების გამო. და საკუთარი მიზანი და ხედვა და ესე სწრაფვა არ უნდა დაივიწყო არც ერთ შემთხვევაში. ბევრჯერ ვახსენე პრობლემა, გამოწვევა. ალბათ პოზიტიური აზროვნების დროს რომელი უფრო სწორი ტერმინი იქნებოდა? ანუ რეალურად დღესდღეობით ხშირად პრობლემას არქმევენ გამოწვევას იმისთვის, რომ რაღაცნაირად კიდევ უფრო მეტად პოზიტიურისკენ წავიდეს ადამიანის ქმედებაც. მე ვფიქრობ, რომ პრობლემის, ესე ვთქვათ, სიტყვა პრობლემის მიღება უკვე რაღაც დიდ სირთულესთან და გადაულახავ რაღაც ჩვენ და რაღაც გაუგებარ მოვლენასთან გვაქვს საქმე და პრობლემის სიტყვა პრობლემისაც უკვე გვეშინია. გამოწვევად რო შევცვალოთ, უფრო კარგი გამოდის. იგივე მოვლენა, არაფერი არ იცვლება და პრობლემად ალბათ უფრო პესიმისტური მიდგომით შეიძლება აუ ამ პრობლემაში ვარ რა. ან უფრო პოზიტიურად შევხედოთ, მოვლენა იგივეა, აუ ამ გამოწვევის წინაშე ვდგავარ და უნდა გადავლახო. გამოწვევას ვახსენებთ თუ არა, თითქოს ჩვენი თავის გამოცდის და რაღაც მე შემიძლიამდე მივდივარ, მაინც შინაგანად რომ მე გამოწვევის წინაშე ვდგავარ და მაინც გადალახვასთან ასოცირდება, ნუ ალბათ ბევრი ადამიანისთვის და მათ შორის ჩემთვისაც. ამიტომ პრობლემა უკვე არის ის მდგომარეობა, თითქოს რომ გაჩერებულები ვართ, მიღებული გვაქვს ეს მოვლენა, რომ ჩვენთვის არის ზიანის მომტანი და არაფერი აღარ იცვლება და აღარ მოქმედებთ. თუ ჩვენ პრობლემას შევატრიალებთ და ვიტყვით, რომ ეს არის ეტაპი, ცხოვრების ეტაპი, გარკვეული სახის გამოწვევებით. დღეს რაღაცაში ვარ სუსტი და ზუსტად იმ დარგში გამიპრობლემდა რაღაც, ანუ იმ დარგში მივიღე გამოწვევები. გადავლახე, გავუმჯობესდი, გავიზარდე, გავაგრძელე წარმატებისკენ სვლა. ხვალ სხვა უფრო ესე ვთქვათ, სხვა მიმართულებების გამოწვევებს შევეჩეხებით და ესე ვაგრძელებთ განვითარებისკენ სწრაფას. მთავარია არ გავჩერდეთ. ადამიანები ვართ ძალიან ემოციურები. და განსაკუთრებით მაშინ გვიპყრობს ეს ემოციები, როდესაც რაიმე გამოწვევას ვაწყდებით. მოდი ამის შემდგომ სიტყვა გამოწვევას გამოვიყენებ პრობლემის ნაცვლად, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტად პოზიტიურ ასპექტში განვიხილოთ გამოწვევები, რომელიც ადამიანმა შესაძლებლობად უნდა აქციოს. და პირველი გვიპყრობს ესეთ დროს შიში, შფოთვა, იმედგაცრუება, გაბრაზება, მრისხანება, ანუ ყოველივე ერთიანად ნეგატივი მოდის ჩვენს შეგრძნებებში. როგორ არ უნდა ჩავიძიროთ ესეთ ნეგატივში და შევინარჩუნოთ თუნდაც კონსტრუქციული აზროვნება აი ამ დროს. რთულია მართო ემოცია, ყველა ძლიერი არ არის. რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ ზუსტად მაგ ემოციებით ესე ვთქვათ, შეიძლება პრობლემა რაც იყოს რეალურად ესე ვთქვათ, მოვლენა რაღაც სირთულეებით დახუნძლული, ჩვენი ემოციებით ერთიორად გავზარდოთ ეს სირთულეები ისევ ჩვენი თავისთვის და არა მარტო ჩვენი თავისთვის. ამიტომ ემოციებს აქ არაფერი არ ისაქმება, ბოდიში უნდა უთხრათ, ცოტა ხანი დაგვაცადოს და ესე ვთქვათ, ვიფიქროთ უფრო ლოგიკურად და ესე ვთქვათ, სხვა მხრივ დავფიქრდეთ, რომ ეს მოვლენა უფრო ინფორმაციული მხრივ რო შევხედოთ ამ მოვლენას და ეს მოვლენა რას გვეკითხება, რას გვეუბნება, რა ინფორმაცია მოაქვს და თითქოს ვიწყებთ შეფასებას. გასაგებია ემოციას ავყევით, ნერვიულობთ, აუ რატომ მომიხდა ეს, რაღაცა ესე ვთქვათ, გააქვს ამის განცდა, რომ აუ რა ცუდია ესეთ მდგომარეობაში რა ჩავარდი, აუ რა ცუდი, რა ვქნა ეხლა და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც კი ამ შფოთვას ესე ვთქვათ მოურჩებით, ეს ის მომენტი იქნება, რომ გაგვახსენდება, რომ ამ პრობლემას, ამ მოვლენას ესე ვთქვათ დავაკვირდით. რა ინფორმაციის მატარებელია ესათვის გამოწვევა. თუ ამ ყველაფერს შევაფასებთ, ლოგიკურად ინფორმაციად ვღებულობთ და არა რაღაცა ჩვენს ნაკლად. რომ აუ ეს რომ მომიხდა მე არ ძალიან ცუდი, ან თვითშეფასებაზე გავდივართ, თავდაჯერებულობა დაბლა იწევს, ანუ მე ეს პრობლემა თითქოს არ უნდა მქონოდა. გწვენია მერე დაუშვათ ახლობლებთან ამის აღიარების, დახმარების თხოვნის და უარეს და უარეს ვამატებთ ისეც არსებულ სირთულეს. მე ვფიქრობ, რომ საკმარისია ინფორმაციულად მიუდგეთ, საკმარისია დავაკვირდეთ პოზიტიური მხრივ, რომ რამის კარგის მომტანიც ხო არ არის ეს, რაზე მაფიქრებს და რა მესიჯი აქვს, როგორც წელან აღნიშნე, შესაძლებელია ჩვენ სისუსტეების მაფრთხილებელი ხაზგამსმელი, ესე ვთქვათ, კარგი მრჩეველი იყოს ჩვენი ამჟამინდელი სირთულე და ყველაზე მთავარი მოქმედება. ბოლოს არის მოქმედება. თუ ჩვენ არ დავიწყეთ სულ მცირედი პატარა ნაბიჯითაც ამ გამოწვევასთან, კომუნიკაცია, მიღება, გადამუშავება, ოპტიმალური ესე ვთქვათ ნაბიჯების შემუშავება რა არის ამ კუთხით ყველაზე მისაღები. ფიქრობ, არაფერი შეიცვლება. დავრჩებით და მართლა პრობლემის ქვეშ მოვექცევით და უკვე ჩვენ კი არა, თვითონ პრობლემაც კი ავტომატურად ბუნებრივად გაიზრდება და სამწუხარო შედეგებამდე შეიძლება მივიდეს. მე ვფიქრობ, მცირე ნაბიჯი, მაგალითად შეფასება, მაგალითად დაკვირვება, მაგალითად იმის გააზრება, რომ ეს ჩემი დამხმარეა, უკვე აჩენს მოტივაციას მოქმედებისას. მცირე, ესე ვთქვათ, კარგი სტიმულია, რომ წამოვიდეს ბუნებრივად იმის იდეა, რომ რა ვიმოქმედო ახლა. როგორც კი ამაზე დავფიქრდებით, ხვდებით, რომ მოდი, ეს გამოწვევა მაქვს დღეს ემოციებს კი არა, უკვე ვჯელობ, მე ვფიქრობ და აღარ რჩება იმის დრო, რომ ემოციებმა შემეპყროს და შფოთვა პირობითად დამეწყოს. ჩემი გადმოსახედით მოქმედება ყველაზე კარგი, ესე ვთქვათ, გამოსავალია პრობლემებთან ურთიერთობის, რადგან მცირედიც რომ იყოს პრობლემი, გამოდიხარ უკვე რაღაც მცირედი ნაბიჯიც შენთვის უკვე რაღაცა ბევრს ნიშნავს და უკვე ხედავ გზას, რომ უკვე დაშორდი ამ პრობლემას, უკვე გამოსავალი ჩანს, უფრო ახლოს ხარ იმ სასურველ შედეგთან და საკმარისია პატარა ნაბიჯები გადავდგათ ამის გააზრების. მე ვურჩევ ხოლმე ადამიანებს, რომ ნებისმიერ სირთულეს, რასაც მიიღებს ცხოვრებისგან, უპოვოს დადებითი ერთი მხარე მაინც. სასურველია მეტი. შეგიძლიათ სავარჯიშოც გააკეთოთ, ესე ვთქვათ, ყოველდღიურად ან არსებულ სირთულეებზე, გამოწვევებზე, ვთქვათ, რა, თუნდაც წარსულიდან, რა პრობლემა მქონდა და რა მასწავლა. რა სირთულე გადავლახე და ამან რა ზემოქმედება მოახდინა ჩემთან დადებითი. ანუ მოვლენა რომელიც მოხდა და ვერ ვცვლით და გასაგებია, მაგრამ რა დადებითი მომიტანა. ამაზე თუ დავიწყებთ ფიქრს და დღის მანძილზე ადამიანი კონცენტრირდება დადებითზე, თითქოს მე რო ყველაფერი დადებითს იზიდავს და ზუსტად ეგ არის წყარო ყველაფერი პოზიტივის მით უმეტეს აზროვნებაში. ჩვენ ძალიან ბევრ ნაბიჯებზე ვისაუბრეთ, მაგრამ ალბათ კარგი იქნება ერთ მთლიან სურათად თუ წარმოვადგენთ, რომ რა ეტაპები და ნაბიჯები უნდა გაიაროს ადამიანმა, რაღაცა ნაბიჯ-ნაბიჯი მიყვეს იმისთვის, რომ აი ეს ყველაფერი შეცვალოს და თავისი ზრდის გზად აქციოს. აი შეჯამებასავით რო გავაკეთოთ აი ამ ნაწილში, რომ რაღაცა გაიდლაინივით რო არსებობდეს, რა ვის მერე რა არის უმჯობესი რომ გააკეთოს. კი, მე ვფიქრობ, რომ პირველი ესე ვთქვათ, აუცილებელი რაც არის, ეს არის მიღება. თუ არ მივიღე ის ჩემთან არის რეალურად ჩემია, მე მეკუთვნის, მაგრამ არ ვთვლი, რომ ეს ჩემია და არც ვაღიარებ. შეიძლება მცხვენია, შეიძლება არ მსურს ამ პრობლემის, ესე ვთქვათ, თანამონაწილე ვიყო, ან ჩემად აღვიქვავდე, მაგრამ ყველანაირი პრობლემის მოგვარება იწყება იქედან, როდესაც ადამიანი აღიარებს, რომ ამ პრობლემასთან აქვს საქმე და ეს პრობლემა მას, ესე ვთქვათ, ეკუთვნის. მე ვფიქრობ, რომ უნდა ვაღიაროთ და არ არის არც სირცხვილი, არც ესე ვთქვათ, რაღაცა დიდი კატასტროფა არ არის ამით, პირიქით. ვაღიაროთ და დააკვირდით თქვენ თავს მერე, რომ იწყებ უკვე სხვანაირად ფიქრს. როგორც ჩემი არ არის, არ იკარებ და დამანებე თავი არა. ვიწყებ უკვე აღიარების მერე შეფასებას. რა არის ეს? ვაღიარეთ, რომ ეს მოვლენა ჩვენთვის რაღაცა არასასიამოვნოა, ნეგატიურია, არ მინდა რომ ამ პრობლემის წინაშე ვიყო, არ მინდა რომ ესეთი ვიყო, არ მინდა რომ ეს პრობლემა დღეს ჩემს ცხოვრებაში არსებობდეს. ამის შემდეგ ვაღიარეთ, რომ არსებობს და კი არ გაურბივართ, არამედ პირიქით მეგობრდებით, უსმენთ, გვეკითხებით, აღვიქვათ როგორც კარგი, ესე ვთქვათ, მოსაუბრე ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი რამის თქმა უნდა. ოღონდ შენზე კრიტიკული და რაღაც ნეგატიური, რომ შენ შეცდომა დაუშვი, შენ ამაში ეს ამას ვერ ახერხებ, ეს არ გესმის. თუ დაფიქსდებით, უფრო საინტერესო არ არის ეგეთი ინფორმაციების მიღება? ინფორმაცია, რომელიც რეალურად თქვენს სისუსტეებზე ხაზს უსვამს და თან ეს თქვენ შიგნით ხდება. როგორც კი მიიღებთ, საჯაროც არ არის ფიქრი, ესე ვთქვათ, ხმამაღლა არ ისმის და პრობლემას მიიღებთ თუ არა, ეს პრობლემა გიხსნის. ნახე, მე იმიტომ გავჩდი, რომ შენ ეს უნდა გეფიქრა და გამოგჩა. პასუხისმგებლობა რო აიღე, პირნათლი ვერ შეასრულე, აი მაგიტო ვარსებობ. მიზნები რო გქონდა რომ მიგეღწია გარკვეული სახის, ესე ვთქვათ, წერტილს, შუაგზაზე მიატოვე, აი რატო გავჩდი? მე ნუ ამ ყველაფერს უხსნის. არ ეზარება პრობლემას საუბარი დამიჯერეთ და ჩვენ მთავარია ვუსმინოთ და როგორც კი ამ მიღების ეტაპს დავასრულებთ, უკვე ჩვენ გვაქვს გარკვეული სახის ინფორმაცია თუ რატო არსებობს ეს პრობლემა ჩვენთან. თუ ეს ინფორმაცია გაქვს, რატო არსებობს, იმასაც ლოგიკურად მივხვდებით, როგორ აღარ უნდა იარსებოს და რა არის ამის, ესე ვთქვათ, საჭიროება, რა პასუხი თუ რა მოქმედება. თუ დაწყებული საქმის ბოლომდე არ მიყვანა განაპირობა ამ პრობლემის შექმნა, მაშინ უკვე ვიცით, რომ ის საქმე უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. ვუბრუნდებით იმ, ასე ვთქვათ, მიტოვებულ საქმეს, მიყვავს ბოლომდე და ავტომატურად ქრება წამოჭრილი, ასე ვთქვათ, პრობლემა. აი მოქმედებაც ლოგიკურია, რომ მიღების, შეფასების შემდგომ უკვე ჩვენ დავინახეთ გზა მოქმედებისაც. და ლოგიკურად ამ შეფასებამ გვიბიძგა მოქმედებისკენ და მოქმედებამ კიდე აღმოფხვრა არსებული პრობლემა. აი ეს სამი აუცილებელი ეტაპი, რომელიც ბუნებრივად იწყება მიღებიდან. თუ არ ყოფთ და ეს ჩემი არ არის, უფრო პრობლემად რჩება. ის მართლა პრობლემა იქნება და აღარც გამოწვევა იქნება, აღარც არაფერი კარგის მომტანი არ იქნება და თვითშეფასებასაც აუცილებლად, ესე ვთქვათ, სათავისოდ წაიყვანს, რომ შენ პრობლემური ადამიანი ხარ და ესეთი ფიქრები წამოვა, რომ მე პრობლემებში ვარ, თან ისეთში აღიარებაც აღარ შემიძლია. აღარც მეგობართან, აღარც ახლობლებთან მცხვენია და ბევრი ესეთი აზრი გაჩნდება, რომ უნდა დამალო და გაექცე. რეალურად მე კიდევ ვფიქრობ, რომ შეიძლება ძალიან ახლო მეგობარმა იმდენი ვერ მირჩიოს და მითხრას, როგორც დღეს არსებულმა, ასე ვთქვათ, გამოწვევამ და სირთულემ. მე დიდ პატივს ვცემ ჩემ პრობლემებს, რომლებმაც დღემდე აქამდე მომიყვანა. მადლიერი ვარ ამ, ასე ვთქვათ, ინფორმაციებით. ჩემ თავშიც ვფიქრობდი ბევრჯერ, რომ რაღაც წვენოდა, ესე ვთქვათ, რა, უშო რომ ჟარგონი არ ვიხმაროთ, ამ პრობლემასთან რომ მიწევდა ურთიერთობა, მაგრამ ყველაზე მეტი თუ რამე ვისწავლე ან გავიაზრე, სწორედ მაგ არსებულ, ესე ვთქვათ, გამოწვევებს უმადლი და მიხარია, რომ სწორად შევძლე ამის გამოყენება. ბევრი პრობლემა სამწუხაროდ ეგრე ვერ გამოვიყენე და ეხლა ვცდილობ, რომ პრობლემა რო გაჩნდება, თითქოს რაღაც აი გელოდი, რაღაც მოლოდი. პრობლემა ვაქციოთ გამოწვევად. კი, ვიღებ პირდაპირ და მობრძანდი და თითქოს ჩაი მაქვს უკვე მომზადებული და მოდი აბა ვისაუბროთ ჩაისთან ერთად. მე და პრობლემა ესე ვზივართ, მსხეჭვართ და მივირთმევთ ძალიან გემრიელ ჩაის და მიზიარებს როგორ უნდა გავხდე უკეთესი. და მთლად ეგეც საშიშიც არ არის დამიჭერეთ რა. ალექსანდრე, როდესაც გამოწვევებზე ვსაუბრობთ, მიზანი ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. რა როლს თამაშობს ადამიანისთვის მიზნის დასახვა და როგორ გვეხმარება ის, რომ ამ გამოწვევებიდან გამომდინარე ჩვენს უკეთეს ვერსიას მივაღწიოთ? ძალიან კარგი შეკითხვა ესეც და მიზანი ვფიქრობ, რომ ძირითადი და მთავარი, ესე ვთქვათ, სტიმულის წყაროა. ან ჩანჩქერი, ან ესე ვთქვათ, რაღაცა საბადო, მთავარი მასტიმულირებელი ხშირ შემთხვევაში გამოწვევებთან კომუნიკაციაში არის მიზნის არსებობა. მე ჩემი პრაქტიკული, ასე ვთქვათ, გამოცდილებებით ანალიზს რომ ვაკეთებ არსებული მდგომარეობიდან და გამოწვევებიდან, ჩემი ესე ვთქვათ გადალახვის ეტაპი უკვე გამოსული 100%-ით უკვე გადალახული როცა მაქვს ეს სირთულე და მე ვიაზრებ თუ რა დამეხმარა, გარდა იმ გარეგანი დახმარებების, რომელიც შეიძლება საზოგადოებისგან მივიღოთ, ახლობლებისგან, ის კონკრეტული საჭიროებები, რაც ამ კონკრეტულ მომენტში გრძნობდით, რომ გჭირდებოდა, შინაგანად შესაძლებლობად გამოწვევის სწორად მიღებაშიც კი მე ვფიქრობ, რომ ჩემი მიზანი დამეხმარა. მიზნები იყო მთავარი სტიმული, რატომ უნდა გამეძლო, რატომ უნდა გადამელახა, რატომ უნდა შემძლებოდა მე ამ გამოწვევის, ასე ვთქვათ, მოგვარება, გადალახვა და მიღება. ჩემი დასახული მიზნები იმდენად მნიშვნელოვან როლს თამაშობდა და თამაშობს, რომ ზუსტად ამ ყველაფრის გამო მე ვფიქრობ, რომ რა გამოწვევის წინაშეც არ უნდა დავდგე, ისე მტკიცეთ და დიდი პატივისცემით უყურებ ჩემს მიზანს, რომ არ ვუღალატებ მას. მე არ შემიძლია პატარა სირთულის გამო, რომელიც ჩემი მიზნისკენ სვლაში თუნდაც ან ცხოვრების მანძილზე სხვადასხვა დროს შეიძლება რაღაც სირთულე გამოგვიჩნდეს, ამის გამო, ესე ვთქვათ, ვუღალატო ამ ჩემ დიდ მიზანს და მე მომავალში ვხედავ ჩემ თავს, როდესაც ამ მიზნს ვასრულებ და როგორი ვარ მაშინ. როგორი დღე მაქვს, როგორ ვიღვიძებ, როგორი, ესე ვთქვათ, შეხედულებები მაქვს, რა მიყვარს მაშინ, როგორ ვიქცევი, საზოგადოებასთან როგორი ურთიერთობა მაქვს, ახლობლებს როგორ ვექცევი, მეგობრებს, სულ ყველას და დამიჯერეთ, რომ არ მაქვს უფლება ამ მიზანს ვუღალატო. იმიტომ რომ ბევრად უკეთესი შესაძლებლობებია წინ და ამ მომავალს მე რეალობად ვაქცევ, რადგან მთავარი ჩემი მამოძრავებელი იდეა და სტიმული სწორედ ამ მიზნის გამოა. დღეს მე ვერაფერი ვერ გამაჩერებს, ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ მე მაქვს ისე დიდი მიზანი, რომ როგორ შეიძლება ამ პატარა გამოწვევას ამ ხელა მნიშვნელობა მივანიჭო და გამაჩეროს ამ დიდი, ესე ვთქვათ, იდეებისკენ მიმავალს, ჩემთვის წარმოუდგენელი. ამიტომ უმიზნოდ, არ ვიცი, ადამიანი არსებობს, რომელსაც რაღაც გარკვეული სახის მიზანია და აქ ცოტა რთულად მისაღებია ჩემთვის და შეიძლება სულ მცირე იყოს დღის მიზანი, პატარა ნაბიჯები, პატარა, ესე ვთქვათ, მიღებული გადაწყვეტილებები, პატარ-პატარა მიზნები და პატარ-პატარა წარმატებები. პატარა, მაგრამ მაინდამაინც მასშტაბური რო რაღაც მსოფლიოს შეცვლა მოვინდომოთ ერთ წუთში და რაღაც ეგეთი რაღაც ფანატიკური გადაწყვეტილებები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ლოგიკური, გონიერული მიზნები ეხმარება ადამიანს შეიგრძნოს ეს ცხოვრების აი რაღაც ენერგია, რაღაც სხვა სიხალისე ქონდეს, დილას სხვანაირად გაიღვიძოს, დღეს სხვანაირად დაიწყოს, მადლიერი იყოს, შესაძლებლობებს პოულობდეს და ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მიზანი შვება და ძალიან დიდი სამოტივაციო, ესე ვთქვათ, ეს რაღაცა მიზეზი რა მაგისაც, რომ მე მოტივაციას მაძლევს ნამდვილად, რომ მაქვს დიდი, ძალიან კარგი მიზნები. ზოგი ამბიციურიც, ზოგი რეალურიც, მცირეც, მასშტაბურიც, მაგრამ მთავარია რომ მაქვს და ეს რაღაც ცოცხლად და მნიშვნელოვნად ვთვლი ამის გამო თავს. აი სანამ ადამიანი მივა იმ გადაწყვეტილებამდე, რომ დაისახოს მიზანი, ალბათ დაჭირდება, რომ შეცვალოს საკუთარი თავი და არწმუნოს რაღაც ფაქტორებთან მიმართებაში. აი ხშირად გვაქვს გარკვეული ბავშვური ტრავმები, რაც ჩვენს რწმუნებულებებზე ახდენს გავლენას. ან რაღაცა ესეთი წარსული გამოცდილება, რაც გვაბრკოლებს, რომ რაღაცები გადავლახოთ. ხშირ შემთხვევაში სისუსტიდან გამომდინარე ადამიანებს ეს რაღაცები გვბოჭავს და გვტოვებს ისევ იმ ადგილას, სადაც ვართ. აი ამ შემთხვევაში რას ურჩევდით ადამიანებს, როგორ უნდა შეძლონ, რომ თუნდაც ის რაღაც თავისი ძველი რწმუნებულებები შეცვალოს, რაღაც ტრავმები გადალახოს და წინ და წინ წაიწიოს იმისთვის, რომ თუნდაც ის რაღაცა ამბიციური მიზანი დაისახოს და თავის ყოველდღიურობაში მოტივაციის მთავარ წყაროდ აქციოს. საინტერესო ის არის, რომ ისევ ამ გამოწვევას ან მოვლენას, რაც ჩვენ ცხოვრებაში მოხდა, როგორ აღვიქვამთ. უსვამთ კითხვებს, რა მომიტანა, რა მასწავლა, რა მივიღე, როგორც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რამე სასარგებლო ხომ არ აქვს ამას. საკმარისია ესე არ მივიღოთ და არ ვესაუბროთ, როგორც ჩაიზე ჩამოვისვინე, ესე ვთქვათ და ვისხედით და ძალიან მყუდრო გარემოში გვიყვარს ხოლმე მე და ჩემ პრობლემებს საუბარი. შესაბამისად, თუ ამას არ ვიზამ, მე აუცილებლად დავინახავ მიზეზებს, რატომ უნდა შევიზღუდო. დაუშვათ, გავაკეთეთ, ნუ ხშირია ესეც და მაგიტომ მოვიყვან მაგალითად, დავიწყე რაღაც ბიზნეს საქმიანობა, გავხსენი, ვიქირავე ფართი, შევიტანე პროდუქცია, თითქოს ბიზნეს გეგმა იდეალურია, საჭიროება მოთხოვნა, კვლევა, ყველაფერი გაკეთებულია და ვერ ვიმუშავე. იმიტომ რომ მე სულ არ ვიცოდი, გვერდზე გაიხსნა რაღაც ჩემზე ძლიერი ისეთი კომპანია, რომელმაც ეს საჭიროებები დააკმაყოფილა და უბრალოდ მოთხოვნა ჩემი პროდუქციის, ან იგივე პროდუქტის შემცირდა. და ჩემი მოლოდინები, ესე ვთქვათ, ჩამოიმსხვრა და დაკნინდა და რაღაცნაირად იმედგაცრუებისკენ წავედი, რომ ეს აი ჩანდაბა, მე რამდენი ვიწვალე და როგორ აი ესე აი შრომას აზრი არ აქვს და მე ღამეები ვათენ და ასე შემდეგ. მოვიდა ვიღაც ადამიანი მათთვის მარტივად გახსნის. კი, ჩვენი გადმოსახედით სხვისი წარმატება იოლი ჩანს, რა თქმა უნდა და სადაც არ ვართ, თან იქ გვინდა ყოფნა ხოლმე და როცა იქ მივალთ, იქ აღარ გვინდა, უკვე სხვაგან გვინდა და ასე შემდეგ. ძალიან გვინდოდა დავუშვათ ამ რაღაც კონკრეტული ბიზნესის გახსნა, ეხლა გავხსენეთ და უკვე აღარ გვინდა. ან გვეგონა რომ უი ვიღაცას გავიხედეთ და უი ეს მაგრად ამუშავებს ამ საქმეს და მეც მინდა. ახლა დავიწყე და უი რა რთული უკვე აღარ მოგწონს, აღარ გინდა. ეხლა კიდე სხვას უყურებო, ის გვინდა. რაღაც მარტივად ჩანს ხოლმე შორიდან მით უმეტეს სხვისი წარმატება. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ თუ ჩვენ ნებისმიერ გამოწვევას, ნებისმიერ ესეთი სახის სირთულეს მივიღებთ, ჩაის თუ არ მოვუდუგებთ და ყავას ისე მაინც მოვუსმინოთ და არ არის ეს აუცილებელი როგორც მე ვშვები, მაგრამ ყველას ვირჩევდი, რომ მაინც მიიღონ ესა თუ ის, ესე ვთქვათ, მოვლენა, გამოწვევა, ყველაფერ შეაფასონ და დასვან კითხვა, რას მასწავლის ეს მე? რა მომიტანა მან კარგი ამ ეტაპზე მე? რისთვის იყო საჭირო ეს და რაღაცა ისე რწმენა არ უნდა დავკარგოთ იმ ყველაფრის, რომ ეს ყველაფერი რაღაცისთვის, ჩვენთვის, ჩვენი უკეთესობისთვის ხომ არ არის შემთხვევით და დიახ. როგორც კი ამ კითხვას დავსვათ, დიახ, ეს ჩვენი უკეთესობისთვის, ჩვენი უკეთესი მომავლისთვის იყო სწორედ. და რას პოულობთ ამ მომენტში? პოულობთ, რომ ძალიან ძლიერ აი ვერანაირი მატერიალური ღირებულებით ვერ მიიღებთ ამას, ისეთ გამოცდილებას და ინფორმაციას მიიღებთ, რასაც ეხლა ჩაგდებული ბიზნესის გამოცდილებას ჩემად, ჩემ საქმედ, ჩემ უნარებით, ჩემი ისტორიით როგორ შეიძლება სხვა მითხრას, ხო? ეს ჩემი გამოცდილება, ჩემი ყველაფრის ერთობლიობა, რომელსაც თუ არ იზავ, ვერ გაიგებ, თუ არ ცდი, ვერ მიხვდები და რამხელა შესაძლებლობა, რამხელა სიღრმე აზროვნების დაფიქრების საკუთარ თავს რამდენჯერ აჯობე ამ საქმის ამ დონემდე მოყვანა, რაც დაჭირდა მაგ პერიოდში, რამდენჯერ დანებდი და ფიქრობდი, რომ აზრი არ ქონდა, მაგრამ ისე ფეხზე წამოდექი და გააგრძელე, აი ეხლაც და დღეს ესე ვთქვათ, შენ ამას ღირებულებად ვერ აქცევ და თვლი, რომ დიდი შეცდომა იყო და გეშინია ამ ბიზნესის გახსნა. გეშინია კი არა. ფიქრობ, რომ სწორედ ეგაა, რაც უნდა გააკეთო ხელმეორედ, უფრო მაგრად. ამოიღე ის ინფორმაცია, რამაც განაპირობა შენი თუნდაც ესე ვთქვათ დაბლა დაშვება. ამოიღე შენზე ძლიერი კონკურენტებისგან რა ქნეს შენგან განსხვავებით, რომ იგივე პროდუქტი უფრო კარგად გაყიდეს. ისიც მიიღე. ანუ არა პროტესტი ვერ იტან, წევრი რაღაც უბედურებებს ფიქრობ, რატო არიან კარგები, რატო. პირიქით, ძალიანაც კარგი რომ კარგები არიან, ძალიანაც კარგი რომ არსებობს ამ კონკრეტულ ნებისმიერ ბიზნესზე დავუშვათ საქმეს ვეხები, არსებობს ჩემზე კომპეტენტური ადამიანი, ჩემზე ძლიერი ადამიანი. ყველაფერს ვსწავლობთ ჩვენზე ძლიერებისგან. ყველაფერს ვსწავლობთ ბევრად უკეთესად მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ვაკვირდები მის უკვე გავლილი ნაბიჯებს, შედეგად როგორ აქცია და ამ შედეგს უყურებ. მე მაქვს ესე ვთქვათ იმის ხედვა, რომ საკმარისია ის გამოცდილება საგანძურად ვაქციოთ და უფრო ძლიერად დავიწყოთ ახალად. მთავარი არ გავჩერდით რა, მერე რა თუ ამ ბიზნესში არ გამიმართლა, მე ძალიან ბევრ ბიზნესში ესე ვთქვათ გული, სული, ენერგია, დრო, ფიქრი, ყველაფერი ჩავდე, მაგრამ ამ ბიზნესმა ესე ვთქვათ ფულის გარდა ყველაფერი მომიტანა. აზროვნება შემიცვალა, თავდაჯერებული გამხარდა, ესე ვთქვათ რესურსების სწორი გამოყენება მასწავლა, დანაზოგების კეთება შევძელი ბევრ რამეში, როცა რაღაცა მეტალის ნაჭერს, როცა სხვანაირად არ გამოვიყენებ და გადავაგდებდი, უკვე მე კრიზისი მქონდა ფინანსური, ამ ნაჭერს ესე ხო არ გამოვიყენებ რაღაცა სხვანაირი, ესე ვთქვათ, მიდგომები და ხედვები მქონდა უკვე და რეალურად, რაციონალურად აზროვნება მასწავლა თითქოს პრაქტიკულად და ძალიან დიდი მადლიერი ვარ ამისით. რა თქმა უნდა. და დღეს რასაც ვაკეთებ, ვფიქრობ ამ ჩემი არსებული გამოწვევების, სირთულეების და ამ ყველაფრის გადალახვის ხარჯზე. მე ბედნიერების შეგრძნებაც მაქვს ამის გამო და აი ეგაა ჩვენი მთავარი მომენტი, რომ ეს კარგია ძალიან რა, არ არის ცუდი. ალექსანდრე, შენ ხარ ეროვნული და კარიერული განვითარების მრჩეველი. უშუალოდ შენი ფუნქცია, შენი როლი რა არის ადამიანების ცხოვრებაში? იმისთვის, რომ მათი ეს გამოწვევები აქციო შესაძლებლობად. და რაიმე კონკრეტულ მაგალითს ხო არ გაიხსენებდი, რაც შენს პრაქტიკაში გქონია და აი ნამდვილად ამაყობ, რომ აი ამ ადამიანის ცხოვრება ის რა გამოწვევა თუ პრობლემა ქონდა, უქცია საერთოდ რადიკალურად სხვა სამყაროდ და მისი შესაძლებლობა უფრო მეტად გაზარდა, რომ არაერთი მაგალითი შეიძლება ამაზე გავიხსენო და მოყვე მე პირველი გეტყვით, რომ ესე ვთქვათ, ჩემი თავი რეალობიდან გამომდინარე, შეიძლება სურს რაღაც მიზნები მეც მაქვს, რომ ადამიანებისთვის ეს შემეძლოს და ვცდილობ, რომ მიზნად მაქვს დასახული, რომ უფრო მეტი შესაძლებლობის მომტანი ვიყო ადამიანებისთვის, მაგრამ დღეის მდგომარეობით მე ვფიქრობ, რომ ჩემი როლი ადამიანებთან კომუნიკაციაში და მით უმეტეს ამ დარგში არის შესაძლებლობების პოვნა და იმ მიზეზების აღმოჩენა, თუ რატომ უნდა იყოს ადამიანი ბედნიერი. და პოულობთ ყოველ ჯერზე, რომ ადამიანს აქვს ძალიან ბევრი მიზეზი, რატომ უნდა იყოს ბედნიერი, რატომ უნდა იწყებდეს დილას პოზიტიურად, მადლიერებით სავსე, შესაძლებლობით დახუნძრული ადამიანები დადიან და ედრებიან სხვას და ანუ უყურებენ სხვა ადამიანის ცხოვრებას, რომელიც რეალურად უარესია ვიდრე მათი და გონიათ, რომ ბევრად ცუდ მდგომარეობაში არიან თავად ვიდრე სხვები. სხვებთან შედარება და საკუთარი, ესე ვთქვათ, გზა თუ არ გაქვს ნაპოვნი, მაშინ უყურებს სხვის გზას, მე ესე ვფიქრობ რა. როგორც კი საკუთარ გზაზე დადგები და იცი საითკენ მიდიხარ, რისთვის, რატომ აკეთებ, რა გსურს, რა გიხარია, რა მოგწონს, მერე სულ ერთი ხდება დამიჯერეთ ვის, რამდენი ლარი აქვს ანგარიშზე, რა მანქანით დადის, უყურებ შესაძლებლობად, ანუ მანქანას გადაადგილების საშუალებად, ტელეფონს კომუნიკაციის გამარტივების საშუალებად და მაინც თუ ბოლო მოდელი ტელეფონი არ მიჭირავს, ესე თავდაჯერებული არ უნდა ვიყო, ანუ ბევრი რამე ტყუილა ჩარჩოებში იჯენს უმეტესი ადამიანი თავს და არ ვიცი, საუკეთესო დღეები უნდა გქონდეთ რეალურად, იმიტომ რომ არსებობენ ამაზე დიდი სასწაული და ღირებულება, ვფიქრობ, ადამიანისთვის არც ტელეფონი, არც რაიმე სახის მატერიალური არც რაღაცა ღირებულება არ არის და ხშირად ავიწყდებათ ხოლმე და რაღაცა აი ამ ნიშნულობით აღმოჩნდა, რომ მე უფრო მეტი წილი პრაქტიკულად ამაში შევძელი დავეხმარო ბევრ ადამიანს. ვეძებთ ერთად და ვუმტკიცებ, ოღონდ ერთად ხდება ეს ყველაფერი. მე ესეც არ სახო, აი ეს არის და იყავი ბედნიერი, რა თქმა უნდა, არ ვეუბნები, მაგრამ ადამიანები რომ მეუბნება, რომ იყო ერთ-ერთი მაგალითი, რომ აი ესეც სამსახურში მუშაობ, დაუშვათ, აი მინდა რომ ისეთი მაგალითი ავიღოთ, ან ეს პერსონალური კუთხით არ მოხდეს რაღაც ისეთი დეტალებზე შევეცდები, რომ შევცვალო ცოტა ისეთ ფაქტს მოვლენას ვიტყვი, მაგრამ იდეა ის იყო, რომ ძალიან წარმატებული და კარგი თანამშრომელი იყო კონკრეტული ბიზნეს საქმიანობის და მიიღო შენიშვნა. და კი არ მიიღო, ვერ მიიღო უფრო სწორედ. გამოხატეს მას, ესე ვთქვათ, მისცეს შენიშვნა, მაგრამ მან ვერ მიიღო. და ძალიან გარისხებული, გააბრაზებული მე ამ სამსახურის დანახვაც არ მინდა. აღარც წასვლის ხალისი ქონდა, აღარც ესე ვთქვათ, იქ მუშაობის და მით უმეტეს მათთვის სასარგებლო საქმის კეთების. რისი ვალდებულიც ნუ იყო ახლა მისი მოვალეობა, რისთვისაც მუშაობდა. ეგ იყო, მაგრამ აღარ უნდოდა რა, ანუ როგორ მაკადრეს ეს და ჩვენ ვჯელობდით, ფიქრობდით იმ ყველაფერზე, რომ ხო, როგორ გაკადრეს, მეც მაგას ვფიქრობ, აი როგორ გაკადრეს და აი მე ხო ეს გავაკეთე და ამ საუბარში როგორ, რატო მივხვდით, რომ პრინციპში პასუხი ერთად ვიპოვეთ. როგორც და რატოც. შესაბამისად დავფიქრდით, რომ მისი სწრაფვა, მისი ესე ვთქვათ, დამოკიდებულება და მოლოდინები ცოტათი განსხვავებული იყო. განა მას შეცდომის ან შენიშვნის, ანუ შეცდომის დაშვებაც ბევრი ქონია, ბევრი მომხდარა და კიდე შეიძლება ნებისმიერ ადამიანს მოგვიხდეს, ან შენიშვნაც მიიღოს, ან ესე ვთქვათ, რაღაცა რჩევაც თუნდაც სამსახურის ზედამხედველობის გამოფრქვევისგან, ადმინისტრაციისგან, მაგრამ ამ ადამიანს სხვა არა მიაწუხებდა. ისეთი დამოკიდებულება ჰქონდა თავის დამსაქმებელთან, რომ უბრალოდ თავის მოლოდინებში არ ჯდებოდა შენიშვნის მიცემა. ისეთი შთაბეჭდილება ჰქონდა შექმნილი, რომ არასდროს ეს ადამიანი მე ესეთ რამეს არ მეტყვის. და გასცდა, ესე ვთქვათ, რაღაც თავის საქმიან კომუნიკაციას იმ კუთხით, რომ მე არასდროს ამ ადამიანისგან შენიშვნას არ დავიმსახურე და არც მეტყვის და არც მსგავსი არაფერი. ფიქრობ, რომ ეს მოლოდინები იყო ზუსტად დამოკიდებულებების შეცდომა. კი, კარგი სპეციალისტი ხარ, მაგრამ შეცდომა ყველას მოგვდის რა და არა უშავს. იმ ადამიანმა რა გითხრა, ანუ რეალობა უთქვამს, სწორი რჩევაც მიუცია, სწორად ხაზი გაუსვამს, მაგრამ ამას ერთი მარტივი მომენტი იყო, რომ ვერ მიუღია, თორე ის კი არა, რომ იმას გავამტყუნებდით, რატო უთხარი ეს, არ შეურაცხყოფა მიაყენა, ან ცუდად უთხრა, ფორმაც სწორი ქონდა, გადმოცემის ყველაფერი. უბრალოდ ამის დამოკიდებულების გამო იყო, რომ ეს მე შეუძლებელია აქ ამ დამსაქმებელმა შენიშვნა მომცეს და აუხსენე, რომ ეს იყო ჩვეულებრივი მომენტი. და მერე ვიმსჯელეთ რა სარგებელი მოგვცა ამ შენიშვნამ და ამ მომენტმა. დისტანცია აუცილებელი იყო, რაღაცა არარეალური მოლოდინების შექმნა და რაღაცა იმედი შექმნა, რომ შენ შეუცდომელი ხარ, შეცდომა იყო, დაანახა სხვა თვალით შეახედა თავის დამსაქმებელთან, ურთიერთობა გადააფასა თითქოს, რომ კი სწორი იყო და მიიღო და ისწავლა, ესე ვთქვათ, შეცდომების და განსაკუთრებით ისეთი ადამიანებისგან აღნიშვნის მიღება, რომლისგანაც აქამდე არ ელოდა. ოჯახის წევრებისგანაც არ იღებდა თურმე ესეთ რაღაცებს და ბევრი ესეთი რამე, რომელიც ერთიანად დიდი სარგებელი მისცა ამ ერთმა თავისთვის ძალიან დამანგრეველმა პრობლემამ. მაგის გარდა კიდე ბევრი შემთხვევა იყო, რომელიც ფიქრობ, რომ კარიერულ ნაწილში გამოცადა, კრახით განიცადა რაღაცა გადაწყვეტილება და ნებდებოდა. მე კიდე იმდენი შესაძლებლობა ვიპოვეთ ერთად, მისი უნარები, თუნდაც სულ არაფრის გარეშე დარჩენილიყო, მაინც შეძლებდა ძალიან დიდი წარმატების საფუძველის ჩაყრას. ამიტომ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც დიდი და აი რაღაცა უნიკალური არ ჰქონდეს შიგნით და თავარია გამოათავისუფლო, თავარია იპოვო ურთიერთობა და შეუძლებელია, რომ ესეთი უნიკალური არსება, როგორიც ჩვენ ვართ, რაღაც სასწაული შესაძლებლობების მქონეები არ ვიყოთ, არ მჯერა ამის. ამიტომ ყველა პრობლემაში, გამოწვევაში თუ სირთულეში პოულობ ძალიან ღირებულს და დიდ მასწავლებელს თითქოს რა. ვცდილობ ადამიანებს შესაძლებლობები დავანახო სხვა თვალით და გამომდის. ალექსანდრე, ბოლოს რო შევა ჯამოთ ჩვენი პოდკასტის თემა, მთავარი მესიჯი, რაც უნდა ვუთხრათ ჩვენს მსმენელებს და მოყურებელებს. რა იქნებოდა ეს? მთავარი მესიჯი დღევანდელი, ანუ ძალიან ღირებული და კარგი გადაცემისა თქვენთან ყოფნის, ესე ვთქვათ, ვფიქრობ, არის ის, რომ ცხოვრება თვითონ გვაძლევს იმ შესაძლებლობებს და იმ მესიჯებს, რითიც ჩვენ გავხდეთ შესაძლებელია უკეთესი, შევძლოთ უფრო მეტი რამის შექმნა, ვიპოვოთ ბევრად მეტი ღირებულება როგორც საკუთარ თავში, ისე სხვაში. ვუყუროთ ნებისმიერ მოვლენას, სულ მცირეცაც კი, როგორც რაღაცა ისეთი შეუდარებელი და ძალიან დიდი აზრის მატარებელი და ის რწმენა გქონდეს, რომ ჩვენ ვართ უნიკალური შესაძლებლობების მქონე ადამიანები, რომელიც ღმერთმა სხვადასხვა სახით, სხვადასხვა ფორმით დააჯილდოვა სხვადასხვა ტალანტით, ესე ვთქვათ, და ამის პოვნა გამოყენება ვფიქრობ აუცილებელი. აი სწორედ ამ იდეით და ამ რწმენით ვურჩევდი ყველა ადამიანს, რომ დილა დაიწყოს, უხაროდეს, რომ არსებობს, ცოცხალია, დააფასოს ის ადამიანები, ვისაც მისი, ესე ვთქვათ, დანახვა ძალიან მუხარია და რატომღაც დრო არ დაკარგოს ისეთი ჩვევების ან როგორ რა ვთქვათ, ესე თუ მავნებელი ბევრი ათასი რამ არსებობს, რასაც ჩვენი ძვირფასი დროის გახარჯვა შეუძლია. მე ვიტყოდი, რომ შეეცადონ ჩვენთვის ყველაზე ღირებული ამოწურვადი და უნიკალური რესურსი, რომელიც არის დრო, გამოიყენონ მაგლიერებისთვის, დაფასებისთვის, საკუთარ თავთან კომუნიკაციისთვის, გარშემომყოფებს ღირებულებით და რაღაც სხვა სიყვარულით რო შეხედონ, თვითონაც უფრო მეტ ღირებულებას და სიყვარულს დაიმსახურებენ. შეჯიბრით, შურით, ან იმას რატო აქვს ესეთი კარგი რამ, ან ასე შემდეგ. ფიქრობ, არაფრის მომტანი არ არის და საკუთარ თავსაც აზიანებს და სხვასაც. ამიტომ ვურჩევდი და შევაჯამებდი იმით, რომ მთავარი ის არ არის დღეს რა დაუშვათ გაგვაჩნია. მთავარი ის არ არის საიდან მოვდივართ და რა გაგვაჩნდა, მთავარი ის არის, რომ რაც გაგვაჩნია, მისი მნიშვნელობა და ღირებულება თუ გვაქვს. შეიძლება ძალიან ბევრი მატერიალური ნივთი გქონდეს, მაგრამ არაფერს არ მოჰქონდეს ის ბედნიერების შეგრძნება, რაღაც სიხარული და შესაძლებელია სულ ერთი პატარა რაღაცა ნივთი გქონდეს, ან აუცილებელი საარსებოდ მინიმუმი, ესე ვთქვათ, მაგრამ აუცილებელი და ის გაბედნიერებდეს და გიხაროდეს. ამიტომ რომ მე მაინც ყოველთვის ვრჩევდი, რომ ცოტა გამოფხიზდეთ ცავით, რაღაცნაირად გვავიწყდება ხოლმე, რაც აუცილებელია რა. ალბათ წვრილმანებშიც უნდა ვეძებოთ ის ნაპერწკალი, რაც პოზიტიურ განწყობაზე მოგვიყვანს. რა თქმა უნდა. დღეს განსაკუთრებით აი ეს ძაცებული მსოფლიოში არის ეს ნეგატივი ძალიან გავრცელებული და ხშირად ადამიანებს გვიჭირს ხოლმე, რომ ის ყოველდღიურ ფერხულში რაშიც ვართ ჩართულები, საკუთარ თავს მივცეთ ბედნიერების უფლება. რთულია ხანდახან იყო ისეთი ძლიერი, რომ ყველაფერში პოზიტივი ეცება, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. დარწმუნებული ვარ. კი, და ზუსტად ეგ არის ის ყველაფერი, რომ შეიძლება მოვლენა არ არის მნიშვნელობით პოზიტიური, მაგრამ ჩვენ სასარგებლო რო ვიპოვოთ ამ მოვლენის ირგვლივ, უკვე მოვლენა ჩვენთან მიმართებაში ხდება დადებითი, თორე რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, ბევრი ნეგატიური ფაქტი ხდება ჩვენ ქვეყანაში, მსოფლიოშიც და ნელ-ნელა გაუმჯობესებისკენ და უკეთესობისკენ წავა, ესე საინტერესო შემეცნებით და მთავარია იმ რწმენით, რომ ვიცხოვრებთ, რასაც ქვია იმ დიდი იდეის და მნიშვნელობის გააზრება, არსის გააზრება, რაც ღმერთმა ადამიანში ჩადო. ეს არის ჩვენი სწორი ცხოვრება და ეს სწორი ცხოვრება და არასწორი ისეთი მცნებებია, რომ გასაგებია ვისთვის რა არის სწორი ცხოვრება, მაგრამ ყველა დამეთანხმება, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სწორია ის ცხოვრება, რაც მოგვიტანს სიხარულს, მოუტანს სხვა ადამიანებს ზუსტად იგივეს, დაგვიბრუნებს ბედნიერების და რაღაც რომ გიხარია სიცოცხლე, რომ რაღაც მნიშვნელოვნად თვლი თავს, ღირებულად მიგაჩნია ყველაფერი და გარეთ რო გადიხარ და აი ხესაც რო შეხედო, ან ფოთლებს, ან რაღაც პატარა ნიავიც რო შეგეხება, აი ამასაც რო გრძნობ. და აი ამას რაც დაგვიბრუნებს, ჩემი აზრით ეგ არის სწორი ცხოვრება და სწორი რაღაც ხედვა. ასე ვფიქრობ მე და ვურჩევდი ყველა ადამიანს, რომ გადააფასონ თავის ყოველდღიურობა და მის ჩვევები, რომელიც ნორმად მივიჩინეთ, რომ თითქოს ეს ნორმაა, ესე მოვიქცე, ესე მოვიქცე, ესე მოვიქცე. არ არის ეს ნორმა, ხშირ შემთხვევაში უმეტესი ჩვევა არანაირად არ არის ნორმა ახლობელ ადამიანს. რა ვიცი, როცა რაღაცა სერიოზული მოხდება, მაშინ ნახულობდით. არ არის ნორმა მეგობარს დას ან ძმას ან ოჯახის წევრს ძალიან რთულ პერიოდში გვერდში რაღაცა თუ მოხდა და მერე უთხრათ რომ გიყვართ და გვერდში დღესვე უთხარით რა და უფრო მაგარი გამოდის, უფრო ღირებული გამოდის, უფრო ივსებით და ისინიც გეტყვიან და მიხვდებით რამდენად ძვირფასია რომ ყავთ. და მე ვფიქრობ გული აღარ დაგწყდება მერე ისეთი ამბებიც რომ მოგვიხდეს, რაც ხშირად სამწუხაროდ გვიხდება ხოლმე და მერე ვნანობთ ნეტა მექნა, ნეტა მეთქვა, ნეტა შემძლებოდა ახლა 2 წუთით წარსულში დამაბრუნა. დღევანდელი დღეც ხვალინდელი წარსულია და ვფიქრობ რომ რასაც აი რო დავფიქრდეთ მომავლიდან რო გადმოხედოთ ჩვენ ამ ასე ვთქვათ დღევანდელობას, რა გვავიწყდება? მომავლიდან რო ვიფიქროთ დღეს რამე ხო არ მავიწყდება, ძალიან ბევრ რამეს შევცვლი დღესვე. და მე დღეს დილიდანვე ეგრე დავიწყე, ნეტა რამეს ხო არ ვინანებ ხვალზე, ანუ უახლოეს მომავალში რო გადმოხედვა ჩემს წარსულს, დღევანდელ აწმყოს, რომელიც წარსულად იქცევა, რამეს ხო არ შევცვლიდი და კი შევცვალე. დღესვე მომიხდა ესეთ მომენტი, რომ შევეცადე, რომ ჩემ ახლობელ ადამიანს ესე ვთქვათ, რაც მეტი სითბო და ყურადღება გამომეხატა. რასაც ჩვეულებრივ რიტმს ვავყოლოდი ცხოვრების, არც გამახსენდებოდა. ამიტომ ესეთ რჩევას მივცემდი, რომ მომავლიდან დააკვირდნენ თავიანთ თავს დღეს და ურჩიონ რა შეცვლი და რა გაგიხდება ხვალ სანანებელი და ბევრად საინტერესოს გახდის თავის ცხოვრებას. ძალიან დიდი მადლობა შენი ამ პრაქტიკული გამოცდილების, შენი მოსაზრებების გაზიარებისთვის. იმიტომ რომ აი დღეს მართლა მნიშვნელოვანია, რომ ვიღაცამ ცოტა პოზიტიურად დაგაფიქროს შენს ყოველდღიურობაზე და განსაკუთრებით ბოლოს იტყვები, რომ აი შენ მომავლიდან დააკვირდი შენს დღევანდელ აწმყოს, რომელიც წარსულად იქცევა. ეს არის ალბათ ერთ-ერთი კარგი ფრაზა ამ გადაცემის, აი რაც ვფიქრობ, რომ ყველასთან ესე გულთან რომ მივა და დააფიქრებს ნამდვილად. მინდა წარმატებები გისურვო კარიერაშიც, პირად ცხოვრებაშიც, იმიტომ რომ მართლა საკმაოდ კარგ ფუნქციას და როლს ითავსებ ადამიანებისთვის, ვისაც გამოწვევები აქვს და ეხმარები, რომ ეს თავიანთი გამოწვევები შესაძლებლობად აქციან. წარმატებები, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ძალიან გირებული და კარგ საქმეს აკეთებთ, წარმატებები და ვიმედოვნებ ბევრი ისეთი კარგი ადამიანი იქნება ჩემთან ერთად ამ თქვენს გადაცემაში, ვინც დაეხმარება სხვა ადამიანებს გაუზიარონ და გადაცენ თავიანთი მოსაზრებები. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის და დაპატიჟებისთვის, რა თქმა უნდა. მადლობა. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. გადაცემა მომზადებულია ახალციხის განათლების ცენტრის მიერ, პროექტის რადიოს ძალის ფარგლებში. რადიო ფუნქციონირებს გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და DVB საერთაშორისო მხარდაჭერით. თვალი გვადარნეთ ახალციხის განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმის YouTube-სა და Facebook-ის გვერდებზე.